სპექტაკლი. მოგესალმებით. ჩვენ დღეს ვნახეთ ორი ახალი და გავიგეთ ორი ახალი ინიციატივის შესახებ, რომელიც თქვენ ბიუროზე განიხილეთ და შემდეგ უკვე დაიწყება საკომიტეტო მოსმენები, დაიწყება პარლამენტის სესიაზე განხილვა, უკვე აი ამ საგაზაფხულო სესიაზე. პირველ რიგში დავიწყოთ პენსიის საკითხით, რომელიც ითვალისწინებს უკვე წინას არ გაწერილი მექანიზმების შემოღებას, რათა მოხდეს პენსიის მსყიდველუნარიანობის შენარჩუნება, სხვადასხვა ეკონომიკური პარამეტრებით მისი გადათვლა და აღარ იქნება დამოკიდებული ყოველწლიურად თავიდან, ეს ვთქვათ, საბიუჯეტო პროცესის ფარგლებში პენსიის განსაზღვრასთან, ამიტომ მას ექნება მახასიათებლები. თუ შეიძლება უფრო დეტალურად რომ გითხრათ ამ პროცესის შედეგად და რა არსებითი გარემოება იცვლება დღეს. მოგესალმებით ბატონო გურა, მადლობა მოწვევისთვის, მიესალმებით თქვენ მსმენელებს და მაყურებლებს, თქვენ მართალებ ძანეთ. დღეს ორი კანონპროექტი შემოვიდა ბიუროზე, ორივე ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი ეხება პენსიების ინდექსაციის საკითხს, რომელიც საქართველოს მოსახლეობის დიდ ნაწილს ეხება, და ასევე მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის საგადასახადო კოდექსში ცვლილებების საკითხი. ორივე გამომდინარეობს იმ ანტიკრიზისული ეკონომიკური გეგმიდან, რომელიც პრეზენტაციაც ორი კვირის წინ მოხდა პრემიერის ოფისში. შემადგენელი ნაწილია იმ პროგრამისა, რომელიც მოიცავს იმ საკითხებს, რომელიც პრაქტიკულად ჭირდება საქართველოს მოსახლეობას ამ კრიზისის პირობებში. პირველი ნაწილს რო დაუბრუნდეთ თქვენი კითხვის პენსიებთან დაკავშირებით, მე ოდნავ მცირე ექსკურს გავაკეთებ პენსიებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელებისათვის. წელს მოგეხსენება თქვენ, რომ 1 იანვრიდან ჩვენ პენსიები უკვე გავზარდეთ ყველა კატეგორიის პენსიონერებისათვის 20 ლარით და ეს არის 220 ლარი ყველასათვის. მაღალმთიანი მოსახლეობისათვის უფრო მაღალი კოეფიციენტით არის გაზრდილი. ხოლო ასევე მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უკვე ყოველდღურად განვიცდით ბიუჯეტში დანაკლისებს, ძალაში დარჩა სახელმწიფო ბიუჯეტში თავდებული ცვლილება, რომ 30 ლარით 1 ივლისიდან იზრდება პენსიები 70 წელს ზემოთ პენსიონერებისათვის და ეს იქნება პენსია, მათთვის პენსია 250 ლარი ხდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ეკონომიკური პრობლემები უკვე 1 აპრილის შემდეგ დაწყებული გვაქვს და მაისში ეს აშკარად მოჩანს. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ამ კომიტეტის თავმჯდომარეც ყოველდღურად ხედავ ამ დანაკლისებს, რაც ჩვენ ბიუჯეტში გვაქვს, მაგრამ ეს დანაპირები ძალაშია და როგორც კი 1 ივლისიდან 30 ლარით იზრდება პენსიები ყველასათვის და ეს 2020 წლის ბიუჯეტი, როდესაც დავამტკიცეთ, ჩვენ იქ ჩადებული ჰქონდა. ეხლა რაც თქვენ ძანეთ, ინდექსაციის კანონპროექტი ითვალისწინებს ასევე შემდგომ ზრდას და კოეფიციენტები არის სხვა, კოეფიციენტები არის მიმული კორელაციაში გახლავთ ინფლაციის მაჩვენებელთან, ხოლო 70 წელს ზემოთ პენსიონერებისათვის ასევე არის გათვალისწინებული რეალური ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის 80% დამატებით. ასევე გვაქვს ჩადებული, რომ არანაკლებ 20 და არანაკლებ 25 ლარისა მათი პენსიებიც ასევე დამატებით გაეზრდება. ეს არის მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ გარანტირებულად იქნება ზრდა ყველა კატეგორიის პენსიონერისათვის. ანუ შეიძლება იყოს, რომ დამოკიდებული აღარ იქნება უკვე აი ყოველწლიურად რაღაც ახალ დაპირებასთან, ყოველწლიურად არ იქნება საუბარი, რომ აბაი ხა როგორ შეიძლება პენსია. ჩვენ ზუსტად გვეცოდინება ის პარამეტრები, რაც ავტომატურად მოახდენს ამ პენსიის ოდენობის გადახდას. ანუ თავარი რამდენადაც ხვდები თუ სწორად ხვდები არის ის, რომ ის პენსიის ოდენობა, რაც დღეს არის და რამ სყიდველუნარიანობაც მას გააჩნია, ყოველწლიურად სხვადასხვა ეკონომიკური პარამეტრების ცვლილების კვალდაკვალ ავტომატურად შეიცვალოს. ესეც მოხდეს მისი გადათვლა, ანუ ზრდა იმ კუთხით, რომ გარდა იმისა, რომ პენსია გაიზარდოს, ასევე მოხდეს დაკომპენსირება ჩვეულებრივად ყოველწლიური შეცვლილი ფასების, სყიდველუნარიანობის და ასე შემდეგ, ხო? დიახ, ბუნებრივია, თქვენ მას სწორად ბზანებთ და მინდა დამატებით გითხრათ, რომ ციფრებიც ასევე არის 2020 ეს კანონპროექტი, რომელიც განხილვაში დღეს მივიღეთ ჩვენ, ძალაში შედის 2021 წლის 1 იანვრიდან და
ფინანსური რესურსის დამატებით ჩვენ აი ამ ცვლილებებისათვის გვჭირდება დაახლოებით 230 მილიონი ლარი დამატებით დაგვჭირდება მომავალ წელს უკვე იმისათვის რომ აი ეს ცვლილება ამ კომპონენტში შევიდეს პენსიების ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია ერთხელ ვიმეორებ რომ აი დანაკლისები ფონზე რაც დღეს გვაქვს ჩვენ ბიუჯეტში ეს ნიშნავს რომ 2 მილიარდ 300 მილიონი ლარი რომელიც აი 2020 წლის ბიუჯეტს შეეხება რომელიც 2020 წლის ბიუჯეტში დევს საპენსიო ვალდებულებები მომავალ წელს გაიზრდება 230 მილიონი ლარით ხო სწორად გავიგე 230 მილიონი ლარი დამატებით დაგვჭირდება იმისთვის რომ აი ამ ახალი სისტემით გადათვლილი პენსიების გასტუმრება მოხდეს სანამ გადავალთ საგადასახადო კოდექსთან დაკავშირებით რახან ბიუჯეტი ვახსენეთ ვისაუბროთ 2020 წლის ბიუჯეტზე როგორც პრემიერმა თქვა ეს არის კრიზისის წელი ჩვენ მოგვიწევს ახალი პარამეტრების შემოშევება და გვექნება კრიზისული ბიუჯეტი ამ თემაზეც იმსჯელეთ თქვენ დღეს და რა იქნება მნიშვნელოვანი წლევანდელ ბიუჯეტში რა შეიცვლება ეხლა რაც შეეხება ბიუჯეტს, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შევასრულეთ პირველი კვარტლის ბიუჯეტი შემოსავლების ნაწილში და ხარჯების ნაწილში, მაგრამ პრობლემები გვაქვს უკვე მეორე კვარტალში, ზოგადად გვაქვს გარკვეული პროგნოზი გაკეთებული, ხა ჩვენი კომიტეტი მუდმივ კავშირში არის ფინანსთა სამინისტროსთან და ყოველდღიური გაცვლები გვაქვს. პროგნოზი დაახლოებით ესეთი გვაქვს, რაც არის, რომ დანაკლისი გვექნება დაახლოებით შემოსავლების ნაწილში 1.800 მილიონი ლარის. ასიგნებები 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში ჩვენ ჩადებული ჰქონდა რომ ხარჯები მოკეთ საქართველოს მოსახლეობისთვის რაც განკუთვნილი გვაქვს სახელმწიფო ბიუჯეტი. ბატონო გურა მინდა გითხრათ რომ აი ჩვენ საუბრობთ სახელმწიფო ბიუჯეტზე, სახელმწიფო ბიუჯეტს ამტკიცებს პარლამენტი და არა ნაერთ ბიუჯეტზე. სახელმწიფო ბიუჯეტში ჩადებული გვაქვს 14 მილიარდ 400 მილიონზე მეტი 430 მილიონია, რომელიც იქნებოდა განკუთვნილი იმისათვის, რომ სხვადასხვა პროექტები, სოციალური ხარჯები და სხვადასხვა დაგვეფინანსებინა. რასაც შეხა ჩვენ უყურებთ, დაახლოებით 1 მილიარდ 800 მილიონი დაგვაკლდება არსებული კრიზისის ფონზე სხვადასხვა მიმართულებებით, მათ შორის საგადასახადო და სხვა შემოსავლები. ასევე ფიქრობთ, მე ადრეც ვთქვით და შენ სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტებთან, მათ შორის საავადმყოფო ფონდებთან, ბუნებრივია ჩვენ თავარმა, ასე ვთქვათ, პარტნიორმა და ინსტიტუტმა, რომელთანაც მონეტარული ხელისუფლება საქართველოსი თანამშრომლობს გულისხმობდა რომელ ბანკს ფინანსთა სამინისტრომ გამოაცხადა ქვეყანა შევა რეცესიაში და თუ ჩვენ მქონდა ასე ვთქვათ გათვალისწინებული მთლიანში და პროდუქტის და სახელმწიფო ბიუჯეტში გვაქვს ჩადებული ციფრები 4.5%-ზე გათვალისწინებული ზრდა და ფიქრობდით რომ 4.5%-დან 5%-ზე გავიდოდით არათუ დაგვექნება არამედ გვექნება შემცირება მთლიანში და პროდუქტის, როგორც თქვი, რეცესია შევალთ და -4%-იანი ზრდა იქნება. Ну, ევრობანკმა დღეს გამოაცხადა უფრო მეტიც, 5.5%, მაგრამ ჩვენ რჩებით ამ პარამეტრზე, რომ -4%-იანი შემცირება იქნება. როგორც თქვი, ესე იგი დაგვაკლდება შემოსავლებში და ფიქრობთ 1.800 მილიონი, ანუ მინუს და მთლიანში და პროდუქტის და -4% და რესურსი რა ჩვენ დაგვჭირდება, რესურსი იმისათვის, რომ სხვადასხვა პროგრამები დანაკლისები შევავსოთ ბიუჯეტში და ანტიკრიზისული პროგრამის სხვადასხვა პროექტები დავაფინანსოთ და სხვა და ის პროექტები, რომელსაც ჩვენ ფიქრობთ, რომ აუცილებელია, აი საქართველოს მოსახლეობა თითქმის ყოველ მეორე მესამე დღეს ისმენს ახლა ხომ პრემიერის ოფისიდან არის პროგრამების პრეზენტაცია და საინტერესოა სხვადასხვა მიმართულებები გუშინ მაგალითად სოფლის მეურნეობა იყო რამოდენიმე დღის წინ იყო ტურიზმი ხო ფიქრობთ რომ რესურსი საშუალოდ დაახლოებით გვჭირდება 3.9 მილიარდი ლარი ეს არის ის ციფრები რომელიც ჩვენი გათვლით ჩვენ დაგვჭირდება აი ამ პირო ბატონო ირაკლი თქვენ საუბრობთ ანუ თქვენ შეიძლება ითქვას რომ საუბრობთ დღეს არსებული მოცემულობით ანუ იმ შემთხვევაში თუ კი რა ტემპითაც ახლა მივდივართო თანთანობით პანდემია უკან იხევს ხოლო საქართველოს იწყებს ნელ-ნელა ეკონომიკის გახსნას რეგულაციების მოხსნას თუ ეს გაგრძელდა იმ შემთხვევაში დაფიქსირდება ალბათ ეს მოცემულობა თუ კი თეორიულ შესაძლებლობას გამოვრიცხავთ რომ კვლავ მოხდეს რაღაც პანდემიური აფეთქება ან შესაძლოა შემოდგომაზე მივიღოთ რაიმე სხვა სურათი ის რიცხვები რაც თქვენ ბრძანეთ საქართველოს მეორეს მხრივ მოიზიდა
საერთაშორისო დახმარება, საბოლოო ჯამში 3 მილიარდ დოლარზეა საუბარი. ამ თანხით მოხდება როგორც თავრობის ეკონომიკური სტიმულირების პაკეტის დაფინანსება, ასევე ის ესე ვთქვათ საბიუჯეტო გარღვევა, ანუ ის 1.800 მილიონი ლარი, რომელიც თქვენ თქვით რომ გვექნება გვაქვს უკვე დეფიციტი. ეს თანხა იქნება თუ არა საკმარისი? დიახ. ეს მაგ მიმართულებით ვაპირებდით წასვლას, თქვენი კითხვაც კითხვაზე მინდა უპასუხო და დავასრულო ჩემი წინა პასუხი. ჩვენ მოვიზიდეთ და ვიზიდავთ რესურსებს და ეს რესურსები იქნება საკმარისი იმისათვის, რომ არსებული დანაკლისები გადაიფაროს ის, რაც სახელმწიფო ბიუჯეტში გვაქვს. არა მარტო სახელმწიფო ბიუჯეტში, არამედ ჩვენ დანაკლისებს ღებულობთ მიმდინარე ასე ვთქვათ საგადამხდელო ბალანსშიც, ბალანსი მიმდინარე ანგარიშის დეფიციტია, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი და აი ამ ციფრებზე არის დღეს საუბარი. 3 მილიარდი თქვენ რომ ახსენეთ, 3 მილიარდი იყოფა ორ ნაწილად, 1.5 მილიარდი დოლარი არის ის ციფრი, რომელსაც ასე ვთქვათ საჯარო სექტორი მიიღებს, ეს არის ფინანსთა სამინისტრო და ეროვნული ბანკი. პირველი ნაწილი ჩვენ უკვე მივიღეთ, რა დაახლოებით 4-5 დღის წინ იყო სავალუტო ფონდისგან გადმორიცხული პირველი ტრანში 200 მილიონ დოლარზე მეტი. კი, სადაც 202 მილიონი. პირდაპირ საბიუჯეტო დახმარება, დიახ, დიახ, დიახ. ეს იყო პირველი საბიუჯეტო დახმარება, რომელიც ფინანსთა სამინისტრომ მიიღო, ასევე მეორე ნაწილი იქნება სავალუტო ფონდისგან და სხვა საფინანსო ინსტიტუტებისგან, მსოფლიო ბანკი. აქ მთელი რიგი ინსტიტუტები ხო, სავალუტო ფონდია, მსოფლიო ბანკია, აზიის განვითარების ბანკია, ევრობანკი არის, ფრანგული USAID არის, ევროკავშირია, ევროპის საინვესტიციო ბანკია, სხვადასხვა ინსტიტუტები. ეს ინსტიტუტები თავიანთი დახმარებებით აქ ქმნიან პორტფელს დაახლოებით 1.5 მილიარდ დოლარისა. ერთის ხრივ ეს არის ის ციფრი, რომელსაც ჩვენ მივიღებთ საჯარო სექტორში. აქ ამის დიდი ნაწილი არის უშუალოდ პირდაპირ ბიუჯეტისკენ მიმართული. ეს ის ციფრია, რომელიც მოგცემ ჩვენს საშუალებას, რომ დავაფინანსოთ, დავაბალანსოთ ბიუჯეტში არსებულ დანაკლისები და ეს პროექტები, რომელიც ჩვენ გვჭირდება ანტიკრიზისული პროგრამისათვის, მათ შორის რაც ახლა ორი ნაწილი ჩამოთვალე და მეორეზე ჩვენ გადავალთ და ასევე ციფრი იქნება იმისათვის, რომ ეროვნული ბანკის რეზერვები შევავსოთ. ეს არის სუპერ მნიშვნელოვანი საკითხი იმისათვის, რომ ცენტრალური ბანკი კიდევ უფრო თავისუფლად იყოს სავალუტო ბაზარზე. და მან პროგრამა პოლიტიკაც გამოაცხადა, თქვენიცით, რომ ეს უფრო აქტიური იქნება სავალუტო ბაზარზე, იმისათვის, რომ ლარის კურსის სტაბილურობა შენარჩუნებული იქნას და ინტერვენციები უფრო აქტიურად და ახორციელოს, არა ესეთი დიდი მოცულობებით, როგორც 40-50 მილიონი იყოს, არამედ შესაძლებელი უფრო ნაკლები მოცულობებით, მაგრამ უფრო ხშირად. ამიტომ ეს თანხები მიმართული იქნება პირდაპირ ბიუჯეტისკენ და მეორე ცენტრალური ბანკის რეზერვებისკენ და საქართველო არის ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, თუ პირველი ქვეყანა არა, რომელმაც ამ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგან მთელი პორტფელი უკვე შეკრა, პირველი ტრანშიც მივიღოთ. ეს არის დამსახურება იმისა, რომ სწორი მაკროეკონომიკური პოლიტიკა არის გატარებული ჩვენს ქვეყანაში ბოლო პერიოდში და სწორი ფინანსური რეფორმები, რომელიც მე ხშირად მიხსენებია თქვენ პროგრამაშიც, იმ დაწყებული დეპოზიტების დაზღვევიდან, საპენსიო რეფორმიდან, ესტონური მოდელი მოგების გადავსა და გადასახადი და სხვადასხვა. ანუ მოსახლეობა მეორე ასევე მინდა ვთქვა, სანამ გადავალთ მაგაზე, მე მოსახლეობამ აუცილებელია უნდა იცოდეს, რომ როდესაც საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები ქვეყანას ეხმარებიან, ანუ ქვეყანამ უნდა დააკმაყოფილოს მთელი რიგი კრიტერიუმები, მისი ფინანსური სისტემა, ფისკალური პოლიტიკა უნდა იყოს გამჭვირვალე იმ პარამეტრებთან შესაბამისობაში მოსული იმისათვის, რომ მათ მოახერხონ აი ამ პროგრამების დაფინანსება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი და საქართველოს ძალიან სწრაფად შეძლო, ესე ვთქვათ, იმ სურათის წარმოქმნა და ეს ვთქვათ იმ ვითარების ახსნა დონორი ორგანიზაციებისთვის, რომ მათ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. ჩვენ რახან ცოტა დრო გვაქვს, ამიტომ ბოლო კითხვას დაგისვავთ უკვე საგადასახადო კოდექსთან დაკავშირებით. ეს არის ჩვენ რა მთავრობისგან რა ინიციატივებიც მოისმინეთ ეკონომიკური სტიმულირების კუთხით, ამ ინიციატივების ასახვა საკანონმდებლო დონეზე და შესაბამისი ცვლილებების შეტანა საგადასახადო კოდექსში, თუ იგდევს კიდე რაიმე ახალი ესე ვთქვათ ინიციატივებიც?
დიდინა ესე იგი აქ სხვადასხვა ნაწილები არ დერიგეც არის, მაგრამ მე მინდა უპირველეს ყოვლისა შეეხო უნიშნელოვანი ეს არის ანტიკრიზისული პროგრამიდან გამომდინარე ამ საგადასახადო კოდექსში ცნობები ეს არის მოგეხსენება თქვენ რომ გამოცხადებული იყო 1500 ლარამდე ვისაც აქვს ხელფასი და კომპანიებზე არის გასაუბარი და ვინც შეინარჩუნებს სამუშაო ადგილს მათ 750 ლარის ნაწილში საშემოსავლო გადასახადიდან გამოუთავისუფლდება ეს რესურსი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ თვალსაზრისით ეს ცვლილება შედის საგადასახადო კოდექსში და ამ კანონპროექტის განხილვას ვიწყებთ ჩვენ დაჩქარებული რეჟიმით. იმიტომ რომ ეს გვჭირდება, აქაც დიდი რესურსების მობილიზება, უბრალოდ ეს დაჩქარებული გვჭირდება იმისათვის, რომ ბიუჯეტში ასახვას პოებს ზუსტად უკვე ეს 2020 წლის ბიუჯეტში. თუ ჩვენ საუბრობდით ახლა პენსიების ინდექსაზე, ეს 2021 წლის ბიუჯეტში. კი, 2020 წლის ეს განსაზღვრა. დიახ. 2020 წლის ბიუჯეტზე არის საუბარი და აქ უკვე ჩვენ არაშემოსავლების უბრალოდ შემოსავლების ნაწილზე გვექნება დანაკლისი დაახლოებით 250 მილიონი ლარი. დღეს დიახ, დაჩქარებული წესით არის განსხვავება. დღეს თქვენ უკვე ამ პროცესს იწყებთ. დაჩქარებული წესით იქნება, რომ რაც შეიძლება სტრაფად უნდა მოახერხოთ, რომ ეს ხარდაჭერა გავაკეთოთ. კი ბატონო, დღეს ეს პროცესი მხოლოდ დაიწყო. ამის მოთხოვნა დღეს ეს პროცესი უკვე დაიწყო და ჩვენ სანამ იმ პარლამენტში მისისრულობის დროს ალბათ კიდევ არაერთხელ მოგვიწევს ამ თემაზე საუბარი. ჩვენ დრო უბრალოდ ამოიწურათ ეხლა და შემდეგი სტუმარი უნდა ჩართოთ ეთერში. დიდი მადლობა ჩართვისთვის. დიდი მადლობა იმ განმარტებისთვის, რაც გააკეთეთ.